ხის ასაკი ბავშთა ფსიქოლოგია ფსიქოლოგიური პრობლემების დაძლების გზები ყოველ შაბათს 15 საათზე რადიო ფორტუნას ეთერში ყველაზე კომპეტენტური ფსიქოლოგები გადაცემაში 7 რჩევა ფსიქოლოგისგან მარტა ქარუმიძესთან ერთად ცნობილია რომ ზოგადად ყველა პრობლემა მოდის შინაგანი გადაუჭრელი კონფლიქტებიდან ადამიანში, რაც გულისხმობს როგორც ბავშვობის დროინდელ პრავლებს, ასევე აწყოს თუ რა ხდება აქ დაახლა და მაპროვოცირებელ გარეგამღიზიანებელ ფაქტორებს, მაგრამ როგორც წესი ყოველთვის მივდივართ ბავშვობასთან. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ადამიანს ჰქონდეს სრულყოფილი კონტაქტი, როგორც საკუთარ თავთან, ასევე გარემოსთან, იმიტომ რომ ბუნებრივია, თუ ადამიანს საკუთარ თავთან აქვს წყვეტა და აქვს შინაგანი კონფლიქტები, ეს ყველაფერი გამოვლინდება სამყაროსთან, შფოთვის, აკვიატებული ნევროზული მდგომარეობის, დეპრესიისა და სხვადასხვა პიროვნული დარღვევების სახით. ამიტომ დღეს ვისაუბრებთ კონტაქტზე, ვცხლად იმაზე, თუ რამდენად მნიშვნელოვანია კონტაქტი საკუთარ თავთან და ასევე სამყაროსთან და რა კონტაქტის წყვეტის ფორმები არსებობს. ყველაზე მთავარი არის ის, რომ ჩვენ არ ვართ ცალკე აღებული მენტალობა ან ფიზიკა, ჩვენ ვართ ერთი დიდი მთლიანი ორგანიზმი. როდესაც საკუთარ თავთან ხდება კონტაქტის წყვეტა, შესაბამისად ადამიანის მთლიანობა ცირხვევა. აქედან გამომდინარე ხდება ფსიქოთერაპიის ჩართვა საჭირო და ხშირ შემთხვევაში ფსიქოთერაპია მხოლოდ კლინიკურ შემთხვევებს არ ეხება, ანუ არ არის აუცილებელი, რომ ადამიანს რაიმე საგანგაშო და კლინიკური დიაგნოზი ჰქონდეს. ფსიქოთერაპია უბრალოდ არის გზა საკუთარი თავის შეცნობის, გაცნობის, თვალსაჩინოების გაფართოების, საკუთარ თავში ახალი შესაძლებლობებისა და ნიჭის აღმოჩენის და ძალიან მთავარი და მნიშვნელოვანი არის ის, რომ ჩვენ მხოლოდ რაციონალურ ნაწილზე არ ვიყოთ ფოკუსირებულნი და ჩვენ სხეულთან კონდეს კონტაქტი, ვიმყოფებოდეთ საკუთარ თავთან კონტაქტში და არ ვახდენდეთ საკუთარი სხეულის შეგრძნებების და გრძნობების იგნორირებას. თანამედროვე ფსიქოლოგია თქვენ სამსახურშია. თვალი გაუსწორეთ პრობლემებს, მიიღეთ კომპეტენტური პასუხები, გადალახეთ შიშები და მოიპოვეთ სიმშვიდე. 7 რჩევა ფსიქოლოგისგან.